მოგესალმებით ტელეკომპანია რიონის ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. კონტროლის პალატა სახელს იცვლის საკონსტიტუციო ცვლილებების თანახმად ამოწყების სახელწოდება აუდიტისა და ფინანსური გამჭვირვალობის უმაღლესი პალატა იქნება. სახელი შეცვლის აუცილებლობა დამატებითმა ფუნქციებმა გამოიწვია. კონტროლის პალატაში გატარებულ რეფორმებზე და უწყების ფუნქციებზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან, ჭიათურის მაჟორიტარ დეპუტატთან, ნაციონალური მოძრაობიდან ბატონ მამუკა გოგოტიშვილთან. მოგესალმებით ბატონ მამუკა. მოგესალმებით. და მეორე სტუმარი არის ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის თავმჯდომარე ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე. ბატონო დიმიტრი, მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენი გადაცემის ფორმატის მიხედვით თავდაპირველად ჩვენ სტუმრებს დავუსვამ სამ კითხვას, რომლებიც დეპუტატებმა თავად შეადგინეს ერთმანეთისთვის. ყოველი პასუხისთვის ჩვენ სტუმრებს ექნებათ მხოლოდ 25-25 წამი. ბატონებო, სანამ კითხვებზე გადავალთ, ასევე 25 წამი გაძლევათ იმისთვის, რომ თქვენი პოზიციები გამოხატოთ ამ თემაზე. ბატონ მამუკა, თქვენით დავიწყოთ, გისმენთ? პირველი მინდა აღვნიშნო, რომ ჯერ სახელი შერჩეული არ არის, კონტროლის პალატასთან დაკავშირებით რა იქნება, რადგან ეს არის განხილვის საგანი და ამაზე შეიქმნა შესაბამისად კომისია. მეორე კი ეს არის გამოწეული, გარკვეული ცვლილება მოხდება სახელში და ეს არის გამოწეული იმით, რომ ნელ-ნელა დავაახლოვოთ კონტროლის პალატის სახელიც და მისი ფუნქციებიც ერთმანეთს და ეს მიახლოებული იყოს ევრო სტანდარტებთან. დიდი მადლობა. ბატონო დიმიტრი, თქვენი პოზიცია, გისმენთ? კი, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, რომ კონტროლის პალატა გახლავთ საქართველოს პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული ორგანო და მის მიერ დადებულ დასკვნას სახელმწიფო ფინანსების ხარჯვის მართლზომიერებასთან დაკავშირებით ნებისმიერ ეპოქაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი როლი ენიჭება, მაგრამ მისი პოლიტიზირება ნამდვილად არ არის საზოგადოებრივი ინტერესის დაქვემდებარებული საგანი და ის ბოლო დროს განხორციელებული მოვლენები სწორედ ამის ნათელი მაგალითია. დიდი მადლობა. ახლა კითხვებზე გადავიდეთ, ბატონ მამუკა. რა არის კონტროლის პალატისთვის ოფიციალური სახელის შეცვლის რეალური მიზეზი, რაც საქართველოს კონსტიტუციაში უნდა აისახოს? ოფიციალური მიზეზის და არაოფიციალური მიზეზის და ყველაფერი, ეს არის იმასთან მივდივართ, რომ კონტროლის პალატის ფუნქციები, რომელიც განსაზღვრულია კანონით და რომელიც ჩვენ გავსაზღვრეთ პარლამენტმა, და მისი სახელი იყოს ერთმანეთთან შესაბამისობაში. და რაც მთავარია, მთლიანად ეს სტრუქტურა იყოს შესაბამისობაში უკვე იმ გამოცდილებასთან, რომელიც გამოცდილებაც აქვს დასავლეთს. ბატონო დიმიტრი, აღნიშნული ცვლილება პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ ხალხის ინფორმირებას ემსახურება. თქვენ წინააღმდეგი ხართ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, რა წარმომავლობის ფულით ფინანსდებიან პოლიტიკური პარტიები. როგორ შეიძლება ჭკუაზე მყოფელი რომელიმე პოლიტიკოსი ამის წინააღმდეგი იყოს? აქ სხვა გვარად გას საკითხი, იმ გვარად, რა გვარადაც მედავსვავდი ამ შემთხვევაში. არის თუ არა კონტროლის პალატის მიერ წარმოებული სამუშაოები საზოგადოებრივი ინტერესის დაქვემდებარებული? რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ პოლიტიკური წნეხი, რომელიც განხორციელებული და ხორციელდება კონტროლის პალატაზე, გამოხატავს სწორედ მართველი პარტიის ინტერესს და არა საზოგადოებრივს. ბატონ მამუკა, რამდენად კონსტიტუციურად მიგაჩნიათ კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიერ პოლიტიკურ გაერთიანებებთან დაკავშირებული პირების მიმართ განხორციელებული ქმედებები? მე ვიცი, რომ ყველა ეს გატარებული ღონისძიება ჯდებოდა, იყო ჩამდარი კანონის ჩარჩოებში და ეს ყველაფერი ჩვენ მივანიჭეთ პარლამენტმა კანონით კონტროლის პალატას ეს ფუნქციები და იმ კანონმა, რომელიც მივიღეთ დეკემბერში და რომელიც ცვლილებებსაც ახლა განვიხილავთ. ამიტომ ყველაფერი მათი ქმედება იყო კანონიერი. ბატონ დიმიტრი, ცვლილებების არსი ის არის, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას დაფინანსების მისაზიდად თანაბარი პირობა ჰქონდეს და ასევე ყველა პარტია კანონისა და საზოგადოების წინაშე თანაბრად იყოს ანგარიშვალდებული. თქვენ გვეთანხმებით, რომ პოლიტიკური პროცესი მთლიანად გამჭვირვალე უნდა იყოს? რა თქმა უნდა, პოლიტიკური პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე, მაგრამ როდესაც არსებობს მაღალი დისკრეცია იმასთან დაკავშირებით, თუ არის თუ არა ესა თუ ის იურიდიული პირი თუ ფიზიკური პირი პირდაპირ მასში ამა თუ იმ პოლიტიკურ ორგანიზაციასთან და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, პირდაპირ მტკიცებულების გარეშე, მხოლოდ დისკრეციულ დონეზე კონტროლის პალატა ამას დადასტურებულად მიიჩნევს, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და ეს არის დანაშაული საკუთარი სახელმწიფოს წინაშე. ბატონო მამუკა, თქვენი ოპონენტის ბოლო კითხვა ასეთია: რამდენად თავსებადია ფინანსური აუდიტის მწარმოებელ ორგანოში სისხლის სამართლებრივი და ადმინისტრაციული დევნის განმახორციელებელი სტრუქტურული ქვედანაყოფის არსებობა? მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ კონტროლის პალატას განუსაზღვრეთ ფუნქციები. მე ვიცი, რასაც გულისხმობა ჩვენი ოპონენტი, რომ რა ხდებოდა დაკითხვებით, ესე არცეთ კონტროლის პალატას შემიძლია ვთქვა, რომ დაკითხვა არ უწარმოებია, მათ გასაუბრება მოახდინეს მოქალაქეებთან და ისინი დღესდღეობითაც აკეთებენ იმ საქმეს, რასაც ავალდებულებს მათი კანონი და ჩვენს მიერ შემუშავებული კანონი.
და ბოლო კითხვა ბატონ დიმიტრის ბატონ დიმიტრი დემოკრატიულ საზოგადოებაში არჩევნები გულისხმობს ქვეყნის მომავალი განვითარების შესახებ აზრთა ჭიდილს და არა საარჩევნო პროცესის ფული ტყიდვას. თქვენ დასაშვებად მიგაჩნიათ რომ არჩევნები ფულზე იყიდებოდეს? Რა თქმა უნდა არ მიმაჩნია და შეუძლებელია ვინმეს მიაჩნდეს. თუმცა მინდა გითხრათ რომ არჩევნები გახლავთ ერთ-ერთი მთავარი ქვაკუთხედი დემოკრატიისა. Ამ ქვეყანაში 20 წელია არ ტარდება თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები და როგორც ჩანს 2012 წლის შემოდგომის არჩევნებიც თუ გავითვალისწინებთ კონტროლის პალატის ზედმეტ აქტიურობას შესაძლოა საფრთხის ქვეშ დადგეს. დიდი მადლობა და ბოლოს შეჯამებისთვის ასევე 25-25 წამი გეძლევათ ბატონ მამუკა თქვენით დავიწყოთ. მინდა ვთქვა ბოლოს რომ ჩვენი ქმედება რომელიც ისახავს მიზნად სრულყოფილება სრულყოფ კონტროლის პალატაც მოახდინოთ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის სრულყოფილება მიზნად ისახავს იმას რომ პროცესები გავხადოთ გამჭვირვალე თითოეულ მოქალაქემ იცოდეს საიდან რითი ფინანსდება ესა თუ ის პარტია რომ პოლიტიკური კონკურენცია იყოს ჯანსაღი და რომ მოახდინოთ პოლიტიკური კორუფციის პრევენცია ბატონო დიმიტრი გთხოვთ დემოკრატიის პრინციპებზე საუბრობდით და კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო საზოგადოებას, რომ მართმსაჯულება, რეალური თვითმმართველობა და დემოკრატიული გამჭვირვალე არჩევნები გახლავთ ის სამი საყრდენი წერტილი, რაზეც ეს მატერიალური სიფრთხე უნდა განთავსდეს, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში სამივე ბურჯი ფაქტიურად გამოცვლილი აქვს დემოკრატიას და რაოდენ სამწუხაროა, რომ კონტროლის პალატის ესეთი აქტიური პოლიტიზირებით ხდება ამ იდეის დასამარება. დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი, ბატონო მამუკა, რომ იყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. დიდი მადლობა. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.